კომისიის სხდომა და კომისიის საქმიანობა იყო ეფექტური, იმდენად რამდენადაც პირველ რიგში ეს არის უპრეცედენტოდ ფოკუსირებული და მიზნობრივი რეკომენდაციები იყო გაცემული საარჩევნო პროცესში ჩართული სუბიექტების მიმართ. მეორე, ცალკეულ შემთხვევებში, როცა არღვევები იყო, ამას ყოველთვის ჰქონდა რეაგირება კომისიის სხდომაზე. მთლიანად ჯამურ შედეგს ჩვენ ყველა ვხედავთ, იმდენად რამდენადაც საარჩევნო გარემო არის არსებითად შეცვლილი და არსებითად უკეთესი. კომისია გააკეთებს განცხადებას, რომელთაც ის მოუწოდებს არჩევნების პერიოდში, არჩევნების პროცესში ჩამულ ყველა სუბიექტს ხელი შეუწყონ, რათა არჩევნები იყოს ჩატარდეს თავისუფალ, თანასწორუფლებიან და ტრანსპარენტულ გარემოში. და ამის ძირითადი მიზანია, რომ ყოველ ამომრჩეველს, ვინც მოვა არჩევნებზე, საპრეზიდენტო არჩევნებზე, მიეცეს თავისი ნების თავისუფლად გამოხატვის საშუალება და თავისუფლად აირჩიოს რამდენიმე პოლიტიკურ ალტერნატივას შორის. არჩევნების პერიოდში შესაძლოა საჭიროების მიხედვით უწყებათ შორისი კომისია კვლავ შეიკრიბოს. ამასთან ერთად, როგორც თქვენ იცით, ჩვენთან არის ცხელი ხაზი. სამდივნო განსაკუთრებული ინტენსიურობით იმუშავებს საარჩევნო პერიოდში. ისე და ჩვენ ფაქტიურად ფუნქციონირებთ 24 საათიან რეჟიმში. ამასთან ერთად მუდმივი კონტაქტი, ასევე თუ საჭიროება მოითხოვა, შეიკრიბება სამდივნოსთან ერთად ის საკონტაქტო პირები, რომლებიც კომისიის წევრი უწყებებიდან არიან გამოყოფილები.